ყველა პერსონა დაერქოს თავისი სახელი ამბობს ევროპარლამენტის პოლონელი დეპუტატი და რუსეთს საქართველოს ტერიტორიების დაოკუპაციას თხოვს ის ასევე ოფიციალურ მოსკოვის ქართველების ეთნიკურ წმენდაში ადანაშაულებს. ეს განცხადება კრეშტოფლის ეკმა თბილისში საქართველოს პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის ხდომაზე სიტყვით გამოსვლისას გააკეთა. ლისეკი, რომელიც ევროპარლამენტის მიერ საქართველოს შესახებ მიღებული რეზოლუციის ერთ-ერთი ინიციატორია, მოსკოვს საქართველოდან ჯარების სასწრაფოდ გაყვანას, ევროკავშირის კი აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონების დეოკუპაციისათვის უფრო აქტიური ნაბიჯების გადადგმას თხოვს. საქართველო არის ევროპული ღირებულებების ქვეყანა და ჩვენი იმედი უნდა გქონდეთ, ამ სიტყვებით დაასრულა პარლამენტში სიტყვით გამოსვლა ლისეკმა. ზურაბ ხვისტანმა მოუსმინა ევროპარლამენტარის მოხსენებას თბილისში და ახლა ის პირდაპირ ეთერში გვერდება. ზურაბ, კიდევ რა პოლიტიკური გზავნილები გაახმაურა ლისეკმა საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის ხდომაზე სიტყვით გამოსვლის დროს? Но да рошевадjamot Kshishtof Lizekis gamosla parlamentshi sheizleba itkves rom tavari gzavnili romelits man kartul politikur spektrs da sazogadoebas miatsoda aris is rom sakartvelo ar aris marto kveqnis tsinashemdgari gamotsoebis pirispir da Evroparlamenti rogorts Evropis qvelaze tsarmomadgenlobiti politikuri organo gaaketebs imisatvis rom pirvel rikshi moxtes sakartvelos territoriebis deokupatsia da amastan ertat kveqana maksimalurat dauakhlovdes Evropis kavshirs Kshishtof Lizekma gaaketa ganmartebebi imis shesgheb tu ratom aris Evroparlamenti aseti ერთსულოვანი საქართველოზე საუბრისას და მან აღნიშნა, რომ საქართველო თავისი ღირებულებებითა და დემოკრატიული განვითარების დონით არის ევროპული სახელმწიფო, რომელიც იმსახურებს, რომ იყოს ერთიანი ევროპული ოჯახის სრულუფლებიანი წევრი. Kshishtof Lizekis გამოსვლა ევროინტეგრაციისა და საგარეო ურთიერთობათა კომიტეტების ერთობლივ სხდომაზე დაახლოებით ნახევარ საათს გაგრძელდა და ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ ის მთავარი გზავნილები, რომელიც მან საქართველოს პარლამენტში გააჟღერა. საქართველოში მოწვევა სიამოვნებით მივიღე, ვინაიდან თქვენთვის კარგი ამბავი ჩამოვიტანე. თუმცა ასევე უნდა ითქვას, რომ გუშინ ევროპარლამენტის მიერ მიღებული რეზოლუცია ევროკავშირისთვისაც კარგი ამბავია. ის პარლამენტის წევრთა 93%-ის მიერ იქნა მიღებული და მას ხუთივე დიდი პოლიტიკური ძალა დაეთანხმა. ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს არის წინ გადადგმული დიდი ნაბიჯი საქართველოსთვის, რომელსაც ჩვენ ევროპულ სახელმწიფოდ მივიჩნევთ. საქართველო ევროპული ქვეყანაა თავისი ღირებულებებით. აქ დაცულია ადამიანის უფლებები, კანონის უზენაესობა და დემოკრატია. ჩვენ ასევე მჭიდროდ თანამშრომლობთ აღმოსავლეთ პარტნიორობის პროგრამის ფარგლებში და მინდა აღვნიშნო, რომ ამ ხრივაც თქვენი ქვეყანა ბევრად უსწრებს პროგრამაში მონაწილე დანარჩენ ხუთ ქვეყანას. დროა ყველაფერს საკუთარი სახელი დაერქვას. რუსეთმა განახორციელა ეთნიკური წმენდა აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში და ჩვენ მოუწოდებთ მათ დაუყოვნებლივ გაიყვანოს ჯარები ოკუპირებული ტერიტორიებიდან. Kshishtof Lizekis გამოსვლას თვალყურს ადევნებდნენ როგორც პარლამენტის უმრავლესობის, ისე ოპოზიციის წარმომადგენლები და ასევე მოწვეული სტუმრები და გამოსვლის შემდეგ გაკეთდა პირველი კომენტარები. ისტორიული და უპრეცედენტო დოკუმენტი, ასე აფასებენ ქართველი პარლამენტარები ევროპარლამენტის მიერ გუშინ მიღებულ რეზოლუციას და იმედს გამოთქვამენ, რომ სწორედ ეს დოკუმენტი დაუდევს საფუძველს საქართველოს დეოკუპაციის პროცესსა და ქვეყნის კიდევ უფრო მეტ დაახლოებას ევროკავშირთან. ული დოკუმენტი, რომელიც მიიღო ყველაზე წარმომადგენლობითმა ორგანომ სოფლიოში, ასე ვიტყოდი, და ერთ-ერთმა ყველაზე გავლენიანმა საკანონმდებლო სტრუქტურამ, ევროპარლამენტმა. აქ საუბარი არის პრაქტიკულად იმ დიაგნოზზე, რასაც ჩვენ ვსვავთ და ბევრი ჩვენი პარტნიორი ეთანხმება, მაგრამ ეხლა უკვე 500-ზე მეტი ევროპარლამენტარი ლაპარაკობს ამენით და დიაგნოზი ეხება აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში შექმნილ ვითარებას, რომ ეს არის ეთნიკური წმენდის შედეგად ძალით განხორციელებული დემოკრატიული ცვლილება და ეს არის ოკუპაცია. ეს არის ისტორიული და უმნიშვნელოვანესი რეზოლუცია, რომელიც იქნა მიღებული საქართველოს მიმართ. მე არ მახსენდება ამაზე უფრო მნიშვნელოვანი და ძიმეწონიანი რეზოლუცია მიღებული საქართველოს მიმართ. ანუ აქ საუბარია ეთნოწმენდაზე, აქ საუბარია ოკუპაციაზე, აქ საუბარია ვიზების გამარტივებაზე, სავაჭრო ურთიერთობების გამარტივებაზე. აქ არის ყველაფერზე საუბარი, რასაც მივიყევართ ევროატლანტიკური სივრცისკენ და ევროკავშირისკენ. Kshishtof Lizeki საქართველოს პარლამენტიდან სიტყვით გამოსვლის შემდეგ ტაშით გააცილეს და მე ისღა დამჩენია, რომ შეგახსენოთ, რომ სწორედ Kshishtof Lizeki არის ის ადამიანი, რომლის მოხსენების შემდეგ ევროპარლამენტმა გუშინ ისტორიულად წოდებული რეზოლუცია მიიღო. ეს იყო ზურაბ ხვისტანი, რომელიც პარლამენტიდან საუბრობდა ქრონიკის ღია ეთერში. ისტორიული შეფასება ასე შეაფასა მიხელ სააკაშვილმა საქართველოს შესახებ ევროპარლამენტის მიერ მიღებული დოკუმენტი. პრეზიდენტის განცხადებით, ქვეყნის გაერთიანებისათვის უმნიშვნელოვანესია ევროპარლამენტის მიერ ოფიციალურ დონეზე იმის დაფიქსირება, რომ რუსეთმა განახორციელა ეთნოწმენდა და ამჟამად საქართველოს ტერიტორიების ნაწილის ოკუპაციას ახდენს. რეზოლუციის შემდეგ, როგორც არ უნდა განვითარდეს მოვლენები, ევროპა არასდროს აღიარებს რუსულ ოკუპაციას, როგორც ლეგალურ კანონიერ აქტს და არასდროს აღიარებს საქართველოს რეგიონების დამოუკიდებლობას, რაც დეოკუპაციის პროცესის დაწყებისთვისაც უმნიშვნელოვანესია, განაცხადა საქართველოს პრეზიდენტმა.
ევროპის და მსოფლიოს ყველაზე ავტორიტეტულმა წარმომადგენლობითმა არჩევითმა ორგანომ. დააკანონა მრავალ პუნქტში ეს ტერმინი, რომ საქართველოში რუსეთის ყოფნა ეს არის უკანონო სამხედრო ოკუპაცია. დღევანდელი რეზოლუციის შემდეგ რაც არ უნდა, როგორც არ უნდა განვითარდეს მოვლენები, აღარასდროს ჩვენი მთავარი საარსებო გარემო ევროპა აღარ აღიარებს რუსულ ოკუპაციას, როგორც ლეგალურ აქვს, როგორც კანონიერ რამეს გაქვს, და აღარასდროს ამის შემდეგ ნამდვილად აღარ აღიარებს საქართველოს რეგიონების დამოუკიდებლობას, საქართველოს დაქუცმაცებას. არასდროს კონკრეტულად არ თქმულა, რომ საქართველოში განხორციელდა კონკრეტულად ეთნიკური წმენდის დანაშაული, არასოდეს კონკრეტულად არ ყოფილა იდენტიფიცირებული ამ ეთნიკური წმენდის ჩამდენები. დღევანდელ დოკუმენტში სიმართლე ამდენი წლის შემდეგ როგორც იქნა საბოლოოდ იზეიმა. მე მინდა წავიკითხო ის, რაც არის ჩემთვის პირადად კიდევ ერთხელ მეორებ ძალიან ემოციური მომენტი. რუსეთი აგრძელებს საქართველოს რეგიონების ოკუპაციას, ეთნიკურ წმენდას და ძალადობრივ დემოგრაფიულ ცვლილებებს საერთაშორისო სამართლის ფუნდამენტური ნორმების და პრინციპების დარღვევით. იმ ტერიტორიაზე, რომელიც არის ოკუპანტი ძალის ფაქტობრივი კონტროლის ქვეშ და შესაბამისად ის პასუხისგებელი, ესე ოკუპანტი ძალა, ამ სივრცეში ადამიანის უფლებების ყველა დარღვევაზე. რო თარგმნოთ საერთაშორისო სამართლებრივ ენიდან და უბრალოდ უფრო გავუმარტივოთ ეს, რაც არის აქ თქმული, რუსეთის საოკუპაციო ხელისუფლება დადანაშაულებულია სამხედრო დანაშაულში კაცობრიობის წინაშე. მე ერთი რამ ვიცი, ისტორიაში ოკუპაცია ყოველთვის თავდებოდა დეოკუპაციით და სამხედრო დანაშაულები ყოველთვის უახლოეს წარსულში უცილობლად ისჯებოდნენ. დღევანდელი დოკუმენტი ქმნის იურიდიულ საფუძველს საქართველოს გარდაუვალი გამთლიანების და ამ დიდ ბრძოლაში ჩვენი რეფორმებისთვის, ჩვენი თავისუფლებისთვის, ჩვენი ევროპული მომავლისთვის, ჩვენ საბოლოო გამარჯვების. საქართველოს შესახებ ევროპარლამენტმა რეზოლუცია გუშინ ხმათა უმრავლესობით დაამტკიცა. დოკუმენტს მხარი ყველა ფრაქციამ დაუჭირა. რეზოლუციაში პირდაპირ წერია, რომ რუსეთი საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციას ახორციელებს. ასევე მან მოახდინა ეთნიკური წმენდა სამხრეთ ოსეთსა და აფხაზეთში. ევროპარლამენტის თხოვს რუსეთს გაიყვანოს ჯარები საქართველოდან და არმია 7 აგვისტომდელ პოზიციებზე დააბრუნოს. რეზოლუციაში საქართველო ევროკავშირში გაერთიანების შესახებაც არის საუბარი. ევროპარლამენტი ევროგაერთიანების აღმასრულებელ ორგანოს თხოვს დაიწყოს პროცედურები საქართველოსთან უვიზო მიმოსვლისა და ევროკავშირში ინტეგრაციის შესახებ. თვალსაზრისით იქნება ეს ოკუპირებული ტერიტორიები და უსაფრთხოება, იქნება ეს საქართველოს ევროპული განვითარება და ევროინტეგრაცია, თუ იქნება ეს ქართული შიდა პოლიტიკა, ყველა თვალსაზრისით დოკუმენტი არის ძალიან მხარდამჭერი და ვფიქრობ ეს არის ის შემთხვევა, პირველი შემთხვევა, როდესაც ევროპარლამენტმა მიიღო ასეთი ხარისხის სპეციალური რეზოლუცია საქართველოსთან მიმართებაში. ეთნიკური წმენდა ეს ტერმინი ევროპელების მიერ მხოლოდ ერთხელ იქნა გამოყენებული ბალკანეთის ომების შემთხვევაში და თქვენ კარგად იცით ამ ეთნიკური მენდის ჩამდენები დღეს ად არიან. ამიტომ ეს არის ძალიან დიდი იმპულსი ჩვენთვის. გამარჯობა არის იმდენად რამდენადაც დღეს ჩვენგან არავინ მოილის ტანკებით და თვითმფრინავებით გამარჯვებას. დიპლომატიური გამარჯვებები არის ბევრად უფრო მნიშვნელოვანი. ეს არის პირველი რეზოლუცია, რომელიც აცხადებს, რომ საქართველოს ტერიტორიები უნდა გამოცხადდეს ოკუპირებულ ტერიტორიებად, დამთავრებული იმით, რომ პირდაპირ მოუწოდებს ევროკავშირს, რომ გაუხსნას გაწევრიანების პერსპექტივა ჩვენს ქვეყანას. საქართველოს მოახერხა ის, რომ მისი ინტერესების მხარდაჭერები აღმოჩნდა უკლებლივ ყველა პოლიტიკური ჯგუფი ამ პარლამენტში. მე ვთვლი, რომ ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური მოვლენა მოხდა, მთლიანად რეზოლუცია და ის სიგნალი, რომელიც ევროპარლამენტმა გაუშვა საქართველოსთან დაკავშირებით, ეს ეხება არა მარტო ისეთ საკითხს, როგორც არის კაფიო დეფინიცია საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციასთან დაკავშირებით და რუსეთის პირდაპირ პასუხისმგებლობასთან დაკავშირებით. საქართველო არის ევროპული სახელმწიფო. უწოდებს ევროკავშირის ინსტიტუტებს, რომ დაუყოვნებლივ დაიწყოს მოლაპარაკება და სიტყვა დაუყოვნებლივ არის ნახსენები თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმების გაფორმებაზე და ასევე უზრუნველყოს ყველა საჭირო მექანიზმი იმისათვის, რომ ვიზა ლიბერალიზაციის მიმართულებით არსებობდეს წინსვლა.